მაშინა ვიდეოს არ დავდებ. ეს არის გუშინდელი თამაში, არ ვითამაშია, არ ვიცი რამდენი ხანია უბრალოდ, ძალიან დიდი ხანია არ ვითამაშია. რაღაც საქმეების გამო და ალბათ კიდე დიდხანს არ მომიწევს, მაგრამ აი გუშინ ერთი თამაში ვცადე. ხო და აი ტაქტიკული ნასტრულებები ეს ცოტა ფული, ბევრი ხალხი, ანუ 10-10-ზეა თამაში. ეს რუკა მონსანჰარბორი მიყვარს, იმიტომ რომ არის მთიანი რეგიონის და ტყეც და არის ქალაქიც. ჩემთვის დაახლოებით შინაარსობრივად ჩემ თავში ეს არის რაღაც სოხუმი, ან რაღაც ბათუმი, აი რაღაც ასეთი ტერიტორია რა, იქვე რო მთაც არის, მდინარეც გადის, ნუ აი სოხუმს ძალიან კარგად გავს რომ ითხო. ხო და მე ვიყავი ნატოთი ამჯერად, ეს ორივე მხარის მეტკები ჩანს. ჩვენთან აი აქ ეს ვიღაც ვარიენი დასვამს და კიდევ ისი დასვამს, რომ აქეთ მივდივარო, რის გამოც მე ვაფშე ვიფიქრე, რომ მაშინ ხო არ დავაკვირდე საით წავა მეტი ხალხიდან, სადაც ნაკლები წავა იქით წავიდე, იმიტომ რომ მასე ვაგებთ ყოველთვის, რომ წავალ სადღაცას და ამ დროს სხვა მხარეს წააგებენ. ჯამში ვერ მივხვდი რა საპირე, ანუ მე აქ ძირითადად ეს ჩემი იუნიტებია, არავიღე ავტომატიკი, ავიღე პანზერ ფაუსტი თუ რა ქვია რა, აი ეს პანზერ გეპარდი, ითანაც იაფიანი, მარტო პულიმეტი აქვს, ანუ შილკა რა. ეს ტო დეფენდერი ჩემია, უმეტესობა გიმდები ჩემია, ეს AMX-ია ვიღაცის, როლანდი არის ვიღაცის და კიდე რაღაც იმდები, რაზვეთკა ყავდა, აი ეს 4-ის არის, აი კომანდოს პარა თუ რაღაცა ზიან შიგნიდან. ხო და ეხა გაიგებთ რატო ვიცი გამბავი. ხო და აქ დასვა ვიღაცა მაშკარად მიდიოდა წინ, აქ დაჯდა ვიღაცა მიდიოდა იქით, ვიღაცა მიყიდა ეს მარსები, მაგრამ ზოგადად კარში ჩვენი სასტავი დიდად არ ეტყობოდა, რომ აზრიანი ხალხია დასაწყისში. ხო და აი ამ მომენტში ვიფიქრე, რომ კარში გადავალაგებთ, ხო მე მივხვდი, რომ დრო აღარ მქონა გადალაგებას და მეთქი აქედამე დავიწყებ და წავალ მე ცენტს წავიღებ, ან რაღაცას გავაკეთე. ხო და დაიცა აღვაჩქა, რომ შესავალი ნაწილი გავიარეთ. ხო და თამაში რო დაიწყო, აი კიბორგ, აი ამ მომენტში შემეტენა იმის იუნიტები, ანუ გავიდა ტიპი და შემეტენა იუნიტები და აი ჯერ არ კიდევ ქონა გადაწყვეტილი ზოგი უხოდა და ზოგი რაღაცა და კარჩე ხო კარჩე წავედი აქეთ. ხო და ამ მარსმა დაუშვა, მაგრამ მე რომ მკითხო ადრევა დაუშვა, ხაჭა გაურტყამს. ეს მარსი არის კასეტური ტანკს ჯავშანსა წინააღმდეგო საშუალება რა, პეხოტას არაფერს არ უშვებდა, ტანკებს და რაღაცებს აფეთქებს, პეტერებს და კუბოსავიკი. ხო და აი აქ მოფრინდა ისა, ეს არის ძვირიანი მიკი $80. დავინახე და ეს როლანდი გავაჩერე, უნდა გაჩერდეს რო ისროლოს, არ და არ არის სტატი, მაგრამ მაინც გავაჩერე. ხო და არ ვიცოდი, იმიტომ რომ როლანდს არ ხმარობ ხომ მეთან, როლანდ ტრია და ჩემი არ არის შემეტენა. ხო და ამან ჩამოიღო ეგრევე, დაჟე ხო გეპარდმაც დააყარა, მაგრამ გიან კარჩეს ჩამოვარდა და დაცემისას დაეცა ჩემ რომელიღაცა იუნიტს. anyway, ხო და გაგიზარდა თამაში ამითი. აქეთ დიდად ვერ ხედავდი, ხ დასაწყისში ვერ ხედავ რა ხდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე ხდება შენს თავს. ორი კომანდი იუნიტი მაქვს შეტენილი და მთელი ეს ფლანგი მე შემეტენა. ხო და აი ეს LST-ები იუნიტები ძალიან მაგრავ მოდენ, ძალიანი იუნიტია ასეთ. არა და ტიპი ის არის პრაციო ვაზდუშკა და ისა და რანაირად, ანუ ძალიან ეფექტური არის ბლეჟნიში, ისეთი ეფექტურია, გეგონება რაღაც სუპერ ტყვიან ფქვეები აქვს როჟეს და ტყვიანქვე ვაფშე არა აქვს. anyway, მოგეთ აქ გავნაწილდი, დავიწყე აღება, ეს რაღაც ტანკი არის $40-იანი ტანკი, რომელიც აი ისეთი რა გასახარჯი გასაცოტი ტანკია. გადმოყარა ეს კომანდოსები, დავიწყე ქალაქში შეყვანა, გამოყვანა რაღაცეები, დავშალე 4 კაციან გრუპად ჰქონდა კომანდოსები და დავშალე მე ავაწყე მე რაღაცეები. და დავიწყე გადასვლა იქით ნაპირზე. მოგეთ გეგმა მქონდა, რომ აქ მოვალ ტანკით და რაზვეთკით და ეს აკონტროლებს ხოლმე ამ ღიობს. ქალაქი უნდა აიღო რაღაცეებით და ეს ტყე უნდა მიაწვე პეხოტით რა. ძირითადი ჩანაფიქრი ცხოვრებაში ეგეთია ხოლმე, აქეთ როცა მოდიხარ რა. ანუ რაჩი ეს მთა როგორ შეგიძლია, ეს მთა იმათი ბაზისკენ და ეს მთა უნდა აიღო. სასურველია სიღრმეში რამე დააყენო, რომ არ მოგიარონ. შენი მთა უნდა გეკაოს, უნდა გეკაოს აი ეს ადგილი, სანამ არ მოხვალ აი აქამდე, სანამ არ აიღებ იქით ამ ხარეს, უნდა გეკაოს აი ეს წვეტი.
ტყეში, თან ტყეა კარგად იმედები. აი ხელს დაცხებს ჩემი ლეოპარდი BMP-ებს ჯიგრულად. ეს ერთი BMP. იმან მიხვდა რომ დაერხა. დახია უკან. ეს მეორე BMP, მესამე BMP პონი გაიქცა. ხო ჩემი მილანი ისრო და აქედან, მაგრამ გამაზა. Вообще Миланები ძალიან დაასლავეს და აი არ ვიცი 5-დან 4-ს მაზავენ ტიპები და რა აზრი აქვს. Anyway, 6 რაკეტა აქვს სულ და ერთხელ მქონდა მომენტი BTRS-ს როდენ, პრასტოი BTRS-ს როდენ და 4-10-ლა ტიპმა ზედიზეთ. ხო, ну, მოკეთ ეს დავიკავე, ეს არის ძალიან კარგი, რაზვეთ აი BMP-ს ბაზაზე შედგმული დიდი პუშკა რა. ხო და ხო, იმას ყავდა ეს T-72 ნიკი კომანდრიუმიტად, ანუ ბრომე კომანდრიუმიტი ყავდა რა. და აქ შენობებში დახტოდა ძალიან კარგად, დაიცა. ეხა ეს ჩემი ვიუა რა, მე რას ხედავდი. ეხა რა ხდება ოფშიში. აი. აქ გადავეყარე, ხო ტყეში გადავეყარე სპეცნას. მარა ჩუდამ გავწყვიტე. არადა, აი ეს პარ კომანდოს პარა გაიჟუჟება ერთ წუთში ეხა. კაკოვატა ხუია. ხო და აი ამ კომანდო აიმეებით მოტოშუცენებით დახტოდა სახლიდან სახლში, მე გრანატამიოტებიც მოწია. აი ეს კომანდოს პარა. Просто ეგრევე გაიჟუჟა. Ну, спецназа надо ехал. აი ეს LST-ებიც მოვა აქა. Там именно საწყარმა ეგერება, ამ ტანკებმა, იმის ძალიან მაგარი. ტყეში, ბლიჟნიში ტანკები როგორც წესი არაეფექტურია, მაგრამ ოღონდ ამ ტიპმა რაღაც ბუდე იცოდა, ხო? აი ეს მეორე ქვემეხი სპარენი პუშკა. აქ 20 მმ-იანი ავტომატური ქვემეხი. კარგი რეინჯით და გაჟუჟეს იმენა პეხოტა. ხო, კარგად ქონდა გათვლილი. აი მაგასაც ლეოპარდს აქვს ჩოულებრივი პულიმეტი. სემში ისატო სპარენი და ბლიჟნიში არა ვერაფერს ვერ უშვება პეხოტას და მით უმეტეს პეხოტა იქით სახესაძროს. ხო და ეს კიდე მაგარი, ეს თავ ვიღაცა მაიღო, სტაცი კარგი ბიჭი იყო ვიღაცა. ნაჩენს უმევარ აქ. ხო, ნუ გადავიყვანე ეს პრაციო ვაზდუშკა, ამან დამინახა ეს ჩემი რა ქვია იუნიტების გადაადგილება და დამაყარა ის არის ავტომატური გრანატამიოტიდან და აი ამ ნოდრო ნოროვმა რა არის ვაფშე. ოჩი რაღაც სამახუთკა რა. მიკლა და მიკლა ყველაფერი რა. ეს ის ერთმანეთს ეფასრებიან. ხო, артиლერია ჩემია. Ну, артиллерия ра, нафтпорцни, карс асоциания. Ну, асоциация нафтпорц. Потом, ну, мы вдилобди, ра, რაღაც პრობლემები შემეკნა, აი ნოროს, ეს როლი რაღაცები მოხდა და იხია. ხო და აქეთ, походу, ხო, ეხა რა ხდება? აქეთ გადაგვიარეს ყველგან. ჩვენგან დარჩენილია რაღაც აშმეოტკები, ეს აშმეოტკები დავინახე რომ დარჩენილია. რაღაც უნიჩია უკვე აგერ შეტენილი მაგ მარსი. ვიღაც გავიდა კიდე. Короче, ჯამში დავრჩით 3 კაცი თუ რაღაც. აი, ხულებით ეთყობა რა 1 2 3 4 5 კაცი ვართ რა. დარჩენილი, ну, ის მე 6-ზე არის თუ. ხო და და იქით ყველანი თამაშობდნენ. ეს ჰალკი ხო არ არის დომინოსია. ეს მოფრინოდა რა, დომფრინოდა, არ ვიცი. ავიაცია ძირითადად მე დავყარე, იმიტომ რომ ეს როლანდი მაგარი შტუკა არის და გამიმართ, ну, მე კი არ მინდოდა დედაც, მაგრამ გაიჩიტა და ხო артиლერი ვწtildeობდი ამის პოზიციების გამოცნობას და ბომბას დახტოდა რა ეს სახლიდან სახლში. Вот, ეგეთი სტაგნაციური სიტუაცია შეიქმნა რაღაც მომენტში. ანუ აი მე. მარცხენა ფლანგზე და აქეთ აი აღარაფერი აღარ არის. როცა ოფშის როუთა წითლებში იმენა ისა, გადაჭმული აქვს თელი რუკა, მაგრამ პრობლემაც ეგ არის, რომ ძალიან ბევრი აიღეს თავიდან. და განაწილდნენ და წინ არ წამოვიდნენ. აი ნახე კომანდოსები ამდენი ჩამჯდარია, ბერი BMP-ებით ყველა უყრიათ. და ნელ-ნელა ნუ კი მოიწევენ წინ რა შედარებით. მაგრამ ძალიან განაწილდნენ სიღრმეში. და ჩვენები აი ესე ფრონტად დგან, ანუ ორ-ორი კაცი, აი 10 პრაციო ტანკავი, 8 პრაციო ტანკავი, 5 პრაციო ტანკავი, მეტი აღარაფერი აღარ არის, აი არაფერი არ ყავს ვაფშე. და უკან მუშაობს ჩემი მარსი, რომელიც ჯერ არ ვიცი რო ჩემია. და სადღაც რაღაცა მყავდა კიდე, მაგრამ ამ მომენტში ვერ ხედავდა. მე რეკავდა რაღაც артиლერია. რაღაცა მოიტანს ეთყობა. Короче, მე ვარ რუკაზე დარჩენილი რა ჩვენებიდან. ამ მომენტისთვის დიწილად, აი. აა, ხო, ფიშკარაშია. ჩვენმა აიღო პორტი და წავიდა გემების გამოყვანაზე. და ყავდა რამდენიმე გემი და ერთი კი არა, იქაც წყალში დაცურავდა რაღაცა, მდინარეში შემოწურდება მე.
ხო, გემი ყავს, მოკლედ ეს სექტორი დავითრიეთ, ეს ვაფშე არ ჩანს. ეს სექტორი და იუნიტები არ ყავს როჟას, რაზვეთკები ყავს, მაგრამ გემია. Და ამ გემს აქვს დახუია რაღაც შეიარაღებები რა, უზარმაზარი რეინჯებით. Mara scoam chiar gasxmuli bag. Ai sa gati si ilcaru gamosita masina dava mohamero marsim caus. Sa-ti faci. Eca mi prosta visuri a targeta facultatize ara pisarva bate. Es si de dazuri tiza xodi gava gate oriciali patara prone transporti orit. Simis mogla. Ეს ვიცად ეს ხواس მიმხმარებოდი, ანუ მე რა ხან მიზნები ამყავდა. Მე კითხულა მყავს артиლერია თულად და საქმეს არ აკეთებს. ფობიც მარტო მე მაქვს, მაგრამ ჩემი არ არის, შემეტენა, მე ჩემი გავყიდე. ხო, აი მოვიდნენ ელესტეები, აი. აი ხა მოხდება ყველაზე სტრანგი გამე. რასაც ამ თამაში ვერ ვიტან და რატო ხდება არ ვიცი. რა, აი 20-25 ყავს და მე 40 იაგერით მოვედი. Te dați ce se întâmplă. Ești aris eleste, romsat, polimetul e vapsi arat. S-a întâmplat. Ești ceul de vreme, motor și cene biarian, nu zivi nostru, nu cargi unitii, ara. Se ia gerebi, se dă rebi, banzi unitii, magra. S-a dat oci, e gerebi, oi, cum, dar ce nu-i cuțe gat de bine, tipe, e hovela, oci. Ara de hova, ia ger, pada grumari, si suri sracuia. Chemie este razul BMP, Swiss, mai mult de 8 mm, anmeti. Samurai 300 mm, ani cu emehi urahune, nu știu ce oci. Am de nigat dar ce n-a? Eha, ai ragat sam moment și ucep hoela jegeriga. Anu mi-ak mum caldat hidan jegere bio, cerez dinare es rolat, dinare zverga dat, dian pe hota pe hitmara, cerez dinare ruda e parat, ești ce mi-ar tilerie da guia nevit muprindea. Eha, ce mi-a nevit muprindea, vopșe, tot ati. Ai 27 კაცი დგანან. Და აი ველოდებიან რომ ეგერები მოიწიან რომ ცეცხლი გაიხსნას, აი ესე რაღაცა აი არ ვიცი. Წკაპ წკუპ ბრახ და აღარ დარჩა. Აი რანაირად, აი რანაირად ავტომატიანმა ხალხმა 27 კაცი როგორ მოკლა ეგრე ერთ წამში? Აი თამაშის რაღაც ბაგი რა. Anyway, თამაში გრძელდება. ესენი, აი რაღაცას, აი რაღაც გაუგებარი ხალხი იყო, გაეწავიდნენ იქით, დაუწყეს იმ ტიპს ომი, იმ ტყე ტყე, გაიფანტნენ ამის გამო კიდე უფრო. აქ ცენტრში არ აი უბრალოდ რამდენი იუნიტები ყავთ და არაფერს არ აკეთებენ, არ გუიტევენ, არაფერს საერთოდ. ანუ რაღაც ეს სექტორები აიღეს და უკავიათ. ვაშკაცურად, ალბათ იმით იმოგება უნდათ რა, კომანდ პოინტებით მოგებას ცდილობდნენ თუ რა ვიცი მე რა. რა გეგმა ქონათ ეგეთი მზაკრული? Ar gândirea de mine, dar vedi ac puște. Ic da vina fi momentul în care tankele se mai uită, deși da în bunci, dar vedi puște. Da va care deși în tankem s-ar tilari am arătat. Ai Mars, ai ce mi Mars e Swiss. E sari e gheti, sara că to sini artileria. Romelit ai casetul iar, anu tavi din romarsi isrola tip mai isroja gavida. No, este să nu zic, este să gasulia, o hut nu vart, ra. Ხო და ეს მარსები აქ დავყარე, მაგრამ აცდა. მაგრამ ცოტა დავყარო, მე გავაჩერე რა. კიდე გვიან გავაჩერე, მაგრამ მაგრამ მე გამეჩერები. აი ეს რა ჯიგრულად მოხვედრია ბიჭო და როგორ არ დააფიქრდა თუ. ხო და იქ ჩემა ეგ, ნუ ეგერებთან ბლიჟნიში შესვლა ტანკით. Არც ამ ტანკს აქვს დიდი ქვემეხი, ანუ ის ამ ბლიჟნისთვის კარგი პუშკა. არც ამას, ერთი დინაც აი ორივე დინა იყო ხო. Ara da ეს დინები ორივე არის ძალიან დალნი რაკეტა, გამასხმარობ ხოლმე მე დიდითად ტანკად როცი როცა ვარ 2800 მეტრზე უშვებს რაკეტას ლულიდან და მაკმონში ძალიან ეფექტურია ტანკების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ისინი 2200 მეტრამდე ვერ გესვიან ვაფშე, ანუ ნატოს ტანკებს არა აქვთ ლულიდან ტანკი რაკეტის გაშვების საშუალება ვაფშე. ხო და ტყეში რატო შემოიყვანა და იაგერებთან რატო შეწირა? На этот вопрос уже никогда не сможем ответить в базаре. ხო და აგერ 9 ანუ 4 სკვადი მოტორშუცენი მიყავს 9 კაცამდე დასული, ანუ 40 კაციანი ის შეული აღადგინოს, ეხა მიიყვანა და აღადგენს. Ნუ მე რაღაც პაპალნენიები ნელ-ნელა შემომყავს რა ჩემპიონში.
ვერ ხვდები რა ხდება, ანუ ვიფიქრე რომ ეტყობა იმისინიც ძალიან გაჟუჟულები არიან ჩვენ პონჩი და არ მიდევენ და მე ძალიან ბევრი იუნიტი მყავს. ხო და რეალურად იმათ დახუია იუნიტები ყავს პროსტა არ აქტიურობენ. მიხვდებით ვიდეოს ბოლოსკენ რატო არის ეს ვიდეო. ეგეთი მნიშვნელოვანი რომ ჩამეწერა. Ხო, ну, აი, ავაჩ. ხო, გადავედი აქეთ ამ ხარეს. Leopard 2 ძინი ვიყიდე. Зато ცოტანი როგარც ფული შემოგდის ნორმალურად, ანუ ერთი კაცისთვის კარგი დოზა ფული შემოგდის რა. Და აი რაღაც კარგი ტანკი ვიყიდე. კიდე артиლერია შევიმატე, უკვე 4 ცალი მყავს 120 მმ-იანი. ეს მოტორშუცენები არის უკავიათ ეს სოფელი, მყარად ართმობენ. ნელა გადავედი ხო აი Leopard 2-ის გადმოვედი, რაზოთკითაც გადმოვედი. კიდე იაგერები მოყარე. Და ანუ იდეა არის იმაში რომ ეს ტყე უნდა გაწმინდო და მიიწიო იმათ ძირითად ბაზასთან რა ნელ-ნელა. ხო, პარალელურად აქ მოხდა ის რომ შემთხვევით მოვიდა ჩემი ერთი BMP გადავიდა ხიძე, ანუ რომ გამოიწერე თავისით ირჩოს გზას და ესე მოვიდა და მოასწარი დანახო და გადმოვახტუნე იმ BMP-დან პრямо სახლებში ჩახტენ და გამომივიდა რომ მდინარის ფორსირება გავაკეთე პადაგნო შემთხვევით. მომერი და ის დავინახე ხო ის ლოკაპე ხო და დავაყარე იქით, მაგრამ არაფერი არ უშვამირი, ამას დავაყარე ამელისტებს, კარგად მოხვდათ ჩემი 120 მმ, მაგრამ ვაფშე ზოგადად ძალიან მაგარი იუნიტი, ანუ ტიპები არ ყდებიან, მარტო ავტომატები აქვთ, მე ერთხელში ბაზუკა, მეორეში პრაციოვას დუშკა. და როჟები იბრძვიან ბოლომდე. ხო, ну ეს ლოკაპე ხო და ძალიან იმაში მოყვა. რთულ ვითარებაში. აა ეს ის ყოფილა. ტრანსპორტ ვერტალოტიაზე ხარ ჩამოუგდე, მე ვერ მივხვდი. რატო არის რო და ვერ მივხვდი ჩემი გეპარდი. და მივეცის როლა და თურმე ტრანსპორტიყო და იმიტომ არის რო ტრანსპორტებს არესრიან ავტომატურად, იმიტომ რომ ტრანსპორტები შეიძლება დააქებჭურო და თუ არ მიუთითე განადგურება, ისე არესრიან. არც მიწას არც აერს. SLS-ები აქ იყო, ხო, ამას ხო მოუწია აქ იაგერები, განზრახ უკვე მეთქი რა ხამ დინარე მიკავია. ეს მეხმარება სხვა ტიპი. აი იაგერ ყავდა, გო ის ზიპო შემოყვანილი გემი. ამ ველოსტებს დავდე. ტიპებს ხვდებათ, აი ხა წეღან იმენა გვერდში მოხვდა და აი რავი რა. ხო, ეს უაზია უწიეთ ჯიბროთ. აქ დაიწყეს ფორსირება, მაგრამ არ გამოვიდა ამ ღიობის გადაკვეთისას. ხო, არა, გამოვიდა ორი კაცი დარჩა, მაგრამ 10-იანი სკვადი გადარბოდა და ორი კაცი დარჩა. ეს სენსივი ისინი ერთმანეთს ებაზრებიან, ჩვენ არ გვეხება, ამ დროს აი ამ დღეს ესე ხაზად წმინდაო. აქ ჩარჩა ეს ორი სკვადი რეინფორსმენტების გარეშე და აქ რაღაც აი რავი გაილია ეს ოჟახი, რანაირად გაილია. აი ეს ნელ-ნელა, ამ აი ეს იაგერი, თითო იაგერი, თითო რაღაცით შევიტანეთ. ხო ეს აწიდან კიდე მოიყვანენ პაპა მამა. და ნენო ხა იაგერები ბანძები არიან, მაგრამ უიაფესი იუნიტია, ანუ მოტორშუცენები ღირს 20 და ელესტები 35, ჩემი აგერები ღირს 15. უზო ძველი იუნიტია რა, ამან იუნიტ. ხო, ეს მე დაუშვი, ისა მარსის ჯერ არ ვიყენებ, ჯერ ფობი კი სავსე მაქვს, ფობი დაიცლება ამ თამაშის ბოლოსკენ. так, рахтимуда აქ. ხო, აი რაღაც, აი ამან რაღაც აჩაგი აიღო, იქიდან გაატრაკა. მე ეს ცენტრი 2 იაგერით, ну იქიდან саპორტი იყო და ისინი ისროდნენ, მაგრამ მაინც, ну 2 იაგერით გაიწმინდა ის სექტორი. აა, აი აქ სივი მოუკალით, აი აქ ერთგან სივი, ისიც მოუკალი რაღაც ლეოპარდი. და აი რაღაც სისულელეში დაერხათ როჟებს, აი ვაფშე არაფრის კეთებაში. ეს ჩემი მარსი იფურთხება აქედან. აფურთხებს. ხო, ამ აკაენს გოზდიკებს ვესროლე, იმიტომ რომ გამიტრაკა ძალიან და რეალურად თუ დავხარჯე. კიდე რაღაცები ჩამოვაგდე და ხო, მოკვდა ჩემი იაგერები, ის ორკაციანი იაგერები, სკვადი კაპუტ. ეს ჩემი 120 მმ-იანები, ყველაფერს აცილეს, იმიტომ რაზვეტანები აღარ იყო. და ასეთ პატარა რუკაზე მოკლედ ის პრობლემა რო ჩვენ ცოტანი ვიყავით აი იმენა ხუთნი და იმ ხუთიდან ერთი ფრია და რა ეფექტური და ჟოური დიდად არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ვახერ ახერხე ის ერთი და ორი კაცი მენეჯმენტს იუნიტების და ზატო შენი იუნიტებია ყველა იმას კიდე თითო იუნიტი ყავთ და ორ-ორი და ვერ ეხმარებიან ერთმანეთს, კამპანო უკვე არ გამოსდით ერთმანეთთან და შენ კიდე სპაკულნად თამაშობ შენთვის. Ай, марцхина планги суме вар, тлиан топში, а.
ეს ნიჭები ვარ მე ინტელიგენტ. Там тамашო რა როგორ ჩაოლებოთ ვითამაშებდი და სულ ერთი ეგეთ რამდენიმე ტერია რა. Ეს მივწია უკვე წინ, ლეოპარდს ახლა გაუთავდება ბენზინი და დადგება სადღაცას შუა ტყეში. Და კაროჩე სექტორების აღებას ამოცენ მიხვდებიან რომ ანუ არ ვიცი სხვადასხვა ტიპის თამაშებია და რაღაცა ქვია იმ ტიპს რომელშიც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს კონფრონტაციაში დიდი აზრი არა აქვს სექტორების დაკავებას რა ნიშნები შეუტია და გაიტანე და ყველა კომანდინტი მოკალიფსო ანუ დითხანს უნდა გეკავოს ეს აგრე ჩვენ მიგებს სექტორებით ეხა უკვე რა აზრი ქონდა გაჩერებას და ჩაჯდომას დაცვაში ეს მე ვარ ეს მე უნდა აქ წმინდა. აქეა მომეხმარა მე მეორე ტიპი. აი ამ იაგერებს ახლა მოხმარა. ბოლო კაცამდე წვიდავენ ტიპები მარტო ავტომატებით. რა ჩვენ. ნუ მე უკვე ხო. ცუცას დავდი. ოი, პანზერი იაგერები ჩემები კარგები არიან. ну а имати ну а я мото мастер хотя по-моему сильно мото шутцензи у нас там არის это состав есть на бамбери да залит хоть спецназы ძალიან мощная мара 16 мегагерма нормально га ультрака хотя их игры вообще არის я гвердзе შენობაში არის вот ეს игры ჩემი არ არის ну вот там второй игры это машина здесь да хо авиация гачита уже мне пояс don't surf ხვაის და კარგად მუშაობდა რა ავიაციით რა. კაროჩე აი ისე გამოვიდა რომ კარგად გავნაწილდით. მინდა ეს სპინი იყოს ზღვა, ეს ჩარლი დონ სარფიო ჰაირი. მიწაზე ნუ ძირითადად მე შევედი. ოშოში აქეთ ამ ხრიდან. და კარგად გამოგვივიდა რა შემთხვევით. ამ მომენტშიც კი ნუ ამ მომენტში უკვე აღარ აქვს შანსი მომენტ. აკაციები წინ ჩარჩენილი რატო? მე ვარ სამოძრავებს განაძებს მოკვდება. აი. და რაღაც თითო იუნიტი შემოყავთ სხვადასხვა როჟებს რა და აი საკლიათ სიგრანეს და მე კიდე აქ სუმი ვარ და ვსო ბოხუი მე ვთამაშობ ჩემი იუნიტებით. და მე თვითონ ვიცი რა გვამაკ. ეს რაზუტკა გამოვწიერო აკაციები დამენახათ როგორ ხედავდი. გაიწმინდა აკაციები. И дальше можно только ускорять там уже их песенка была спета, мере просто утеудит кижебит. Значит, чем и Марси мушал да. Здесь когда мы были рвали хом Марси с когда были. Кисети диди. Трагедии арафил дан Мартния. Это с чем когда бугуле да, я хоть где акац да ушу. Ту мне копас нарадеби, рагас. А, ис мовиყვანე именно каргоები мовиყვანე და გადავტენე, ეხა იქნება ეგ ამბავ. გათხოვდა ფობი. ანუ იქ ჩვენთან ფობი დაიცალა. იმ მარსებს ტყუიები აღარა აქვთ. რაღაც რაკეტები. ეხა შემოვიყვანე მე რა ფულად შემოვიყვანე მე. ბენზავოს. ხონო აქ დიდი სატყეო შეტაკება რა, ნასმებს, მაგრამ რა იმისთვის აზრი აღარ ქონდა უკვე არანაირი. აი ეს კატიები გადატენის ეხა მარსებს. აქ აი რაღაც გრუპები შემოვიყვანე ეს ჩემი არ არის. მაგარი გაიჭედა ჩემი იაგერი ფილში და ტიპი დგას და ისვის მე ნაგლად ბოლო კაცამდე კლავს. არა და გვერდზე ლეოპარდია, აქედან დახვია ლეოპარდები არის. და ტიპი და ის აი ახლა მაგარი მომენტი იყო, აი ამ როჟას. აი ეს ჩემი ნიუზები უნდა ავიღო. ისინი რა გადიან ამასობაში? ამ ტიპებს ვერ ხედავ. დგას აგერ როჟა ისვის, მე ვარ აი აგერ გვერდით ლეოპარდით და აგერ გვერდზე ტყიდან ისვის ტიპი და ვერ ხედავ. არა და რაზვეთკაგან შემოსულია აგერ ტყეში. და ეს აქედან ვიღაცა ზესურის ნაკლად. ხოდოთ მეთქი აი ხა პეხოტა დავაი შევიდე როგორც გინათ ისე. ანუ ზოშ კომენტზე და დაახვია და ვсё, წაგის. იყო და ეგ თელი თამაში. აა ნუ პარსი სამჯერ მეტი მოუკალი ვიდრე მოუკდი რა. და არა, აი ამ მოროზმან ორი ინდენი დაკარგა, ვიდრე მოკლა.
აი ამან სამჯერ მეტი მოკლა, ვიდრე მას პინიეს გემი იყო, ეს თვითფრინავი იყო, ეს ჩარლი დონტ სარფი. ამანაც ორჯერ მეტი დაკარგა. Და იმათთან, ნუ, ყველა თამაშობდა, ერთის გარდა. Вот так.